გამოშვებას ვიწყებთ გორში მომხდარი უბედურის შემთხვევით. მატარებლის სადგურის დარაჯი ხანძარს ემსხვერპლა. გავრცელებული ინფორმაციით 70 წლამდე მამაკაცს შენობაში ელექტროგამათბობელი ჰქონდა ჩართული, რაც ხანძრის გაჩენის მიზეზი გახდა. შემთხვევის ადგილას მობილიზებული იყო სახანძრო სამაშველო ჯგუფები და სამართალდამცველები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მომხდარზე გამოძიება 197 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს. გამოძიება კიდევ იქის და მერე ის ცეცხლი მოიკიდა იქა თავის კაბინეტში და დაიღუპა. რაზე მუშაობდა აქ? დარაჯი იყო. კი. რითი გაჩნდა სავარაუდოდ ხანძარი? ეგ არ ვიცი, ეგ არ ვიცი. ეგ არ ვიცი. ელექტროგამათბობელი შეიძლება? შეიძლება ელექტროგამათბობელით. რა ასაკის იყო დაახლოებით? ა? რა ასაკის იყო დაახლოებით? აი არ ვიცი. ხანძარი გაჩნდა და საიდან გაჩნდა ვერ ვიგე, აი ექსპერტიზაა და იტყვიან რა. გარდაცვლილი არის ვინმე? კი, გარდაცვლილი. რა ასაკის არის მამაკაცი დაახლოებით? არ ვიცნობ, არ ვიცი რა. და სავარაუდო მიზეზი რა შეიძლება რომ გამხდარიყო ხანძრის? რა თქვა. რაზე მუშაობდა აქ, რა პოზიციაზე იყო დასაქმებული? არ დაცვის პოლიცია იყო.